Մորիդի թավդասխմա ժուրնալիստեպ զսաջարո մոխել է բիղի արդրեսիազ է գադադի են դողկրկ ամերեպսած աղարերի դեպի են խելչարդուլի չխուբի զեստապոնշի գլոբալ տիվի սատելիտ ուրանդ են էպտան դարտավշիրեպիտ Прокуратурас уахлоис момавал шеми мертавс. Ստեփանոսի գլոբալ տիվիս անտենების დაყენებასთან დაკავშირებული პრობლემის გასაშუქებლად მისულ ინფოცხრის გადამღებ ჯგუფს ადგილობრივი სამხედრო გაწვევის სამსახურის უფროსი ფიზიკურად გაუსწორდა. ავისტურ არ დამიწყია რავისტურ. Კონფლიქტი ამით არ დასრულებულა, ჟურნალისტებს ეს ეწოლა მოგვიანებით ავტომანქანაშიც გაგრძელდა. ინფოცხრაში იხსენებენ, რომ რედაქციას ადგილობრივი მცხოვრებლები დაუკავშირდნენ და აცნობეს, რომ გლობალ ტივის თანამშრომლებს ადგილობრივი სამხედრო გაწვევის სამსახურის უფროსი ვალერი თელია ემუქრებოდა და სოფლიდან წასვლისკენ მოუწოდებდა. ხანებს დაგიმტრევთო. აქ აღარ დაგინახოთ, ახვიეთ თორე ჩაგცხრილავთ უყელასო და ესეთი რაღაცა და გაიქცე წავიდნენ იქ. ერთ-ერთი იყო ვალერი თელია ზესტაფონის კომისარი. ჟურნალისტების ცემის ფაქტს საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია ეხმაურება და საქმეს სისხლის სამართლის დანაშაულის კვალიფიკაციას აძლევს. ამ შემთხვევაში ჟურნალისტის უფლება, რა თქმა უნდა, იყო შელახული და ბატონი თელიას მოქმედებები დამატებით შესწავლას საჭიროებს და თავად ის ფაქტი, რომ ჟურნალის არ მიეცას მუშაობა, ამას დაერთო ისიც, რომ მის წინააღმდეგ გამოყენებული იქნა ძალა, რაც კადრებში აშკარად ჩანს. ზესტაფონის ფაქტმა ხომ არ ვიცი, უბრალოდ არ მგონია, რომ ვინმე გულგრილი დატოვოს, იმიტომ რომ ალბათ აქვს რაღაცა თავნებობასაც საზღვარი. ეს საერთოდ საზღვრებს გარეთ გასული თავნებობაა. ინფოცხრის დირექტორის განცხადებით ისინი საქმის აღზრდას და საკუთარი სიმართლის ბოლომდე დაცვას აპირებენ.